საერთაშორისო სავალუტო ფონდმა 2022-23 წლების განახლებული შეფასება და გრძელვადიანი პროგნოზი გამოაქვეყნა. შეფასების მიხედვით, საქართველო ერთ სულ მოსახლეზე რეალური მთლიანი და პროდუქტის ზრდის ტემპით 193 სახელმწიფო შორის მეორე, აღმოსავლეთ ნახევარსფეროში კი პირველ ადგილზეა. საერთაშორისო ავტორიტეტული ფინანსური ინსტიტუტის შეფასებით, საქართველო მოწინავე პოზიციებს იკავებს კიდევ ორი მიმართულებით. ნინ ჩუბინძის რეპორტაჟი. Soplioși meore de aghmosavlet nakhevarsferos kveqneb shoris pirveli adgili. Saertashoriso savaluto fondis prognozis mikhedvit sakartvelo 2022-23 tslebshi ertsul mosakhleze mtliani shida produktis zrdis tembit msoplios kveqneb shoris motsinavi adgils ikaveps. Savaluto fondis shepasebit am tslebshi ertsul mosakhleze realuri mtliani shida produkti 54%-it izrdeba. Tarobis ekonomikur gundshi ganmartaven rom sashualo tempi shenarchunebis shemtkhovashi 2020 tsels საქართველო მაღალ შემოსავლიანი სტატუსის მქონე ქვეყნებში გადაინაცვლებს. საქართველოს ეკონომიკური ზრდის გაზრდა საერთაშორისო საავტო ფონდის მიერ მნიშვნელოვანი პოზიტიური მესიჯია ზოგადად საერთაშორისო საზოგადოებისთვის. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ საშუალოვადიან პერიოდში თუ შევხედავთ 2023-28 წლებში საქართველოს ექნება ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა როგორც რეგიონის, ასევე ევროპის და ევროპის კანდიდატ ქვეყნებს შორის. მაღალ შემოსავლიანი ქვეყნის სტატუსი დღეისათვის მაგალითად, ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის და ევროკავშირის ყველა წევრ ქვეყანას არ აქვს და შავი ზღვაში მხოლოდ აქვს რუმინეთს. Ამ მაჩვენებლის მიღწევა არის მნიშვნელოვანი ამ სტატუსის მოპოვებიდან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ საქართველოში უფრო გაცილებით მეტი ინვესტიცია შემოვიდეს. Საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით ირკვევა, რომ საქართველოს ეკონომიკა მსყიდველ უნარიანობის პარიტეტის მიხედვით 2023 წელს 82 მილიარდ დოლარს გადააჭარბებს. Ამ მონაცემებით 2028 წლისთვის საქართველო ევროკავშირის 6 ქვეყანას გაუსწრებს. საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატები ამ პროგნოზს ბოლო წლებში გატარებულ რეფორმებსა და ეკონომიკურ პოლიტიკას უკავშირებენ. ეკონომიკას მიმართავთ პირველ რიგში ხალხისაგან. Danarcheni ciprebi, რა თქმა უნდა, გვახარებს, იმიტომ რომ ეს არის აღიარება, ეს არის შესაბამისი სტრუქტურების აღიარება და ეს ხალხს უდასტურებს იმას, რასაც ჩვენ საუბრობთ. Ეს ნიშნავს მხოლოდ არა ციფრების ზრდას, არამედ იმას, რომ საქართველოში გამომუშავებული ხელფასით ინფლაციის მიუხედავად იქნება შესაძლებელი კიდევ უფრო მეტი პროდუქტის საქონლისა და მომსახურების შეძენა. Dargis ekspertebi ganmartaven rom avtoritetuli saertashoriso organizatsiis prognozebi dadebitat aisakheba kveqnis imidjze. Shesabamisat es shepaseba ert-erti dziritadi ganmsasqvrali faktori ikneba rogorc saertashoriso partnerebis aseve investorebisatvis. Aseti tipis shepaseba kidev ertkhel usvabs khas aramkholod mimdinare periodchi da tsinatslebis ganmavlobashi stori ekonomikuri politikis shedegs. Aramet აი ამ პროცესის განგრძობადობა საქართველოს განვითარებაზე ორიენტირებას საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზი რომ 2022-23 წლებში საქართველო იქნება ნომერ მეორე ეკონომიკა მსოფლიოში ზრდის ტემპის მიხედვით არის ერთი მხრივ ძალიან პოზიტიური სიგნალი მეორე მხრივ მომასწავლებელი იმისა რომ საქართველო მალე გადაინაცვლებს საშუალო შემოსავლიანებიდან მაღალ შემოსავლიან ქვეყნებში საერთაშორისო სავალუტო ფონდი პროგნოზებს სხვადასხვა ეკონომიკური და ფინანსური ინდიკატორის მიხედვით აკეთებს. Მათ შორის რეალური და ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტის სამომხმარებლო ფასების ინდექსის, სახელმწიფო ფისკალური ანგარიშებისა და მთლიანი საგარეო ვალის მონაცემებზე დაყრდნობით.